იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციამ გასვლითი რეგიონული თათბირის ზესტაფონის მუნიციპალიტეტში გამართა. შეხვედრას იმერეთის გუბერნატორი გივი ჭიჭინაძე, პირველი მოადგილე ბაადა ნადირაძე, ვიცე-გუბერნატორი იოსებ ხახალეიშვილი და მუნიციპალიტეტების გამგებლები ესწრებოდნენ. ღარებმა შპს მექანიზატორის ზესტაფონის სერვის ცენტრის ახალ ხელმძღვანელთან ერთად საგაზაფხულო სამუშაოებსა და ხვნათესოსთან დაკავშირებული საკითხები განიხილეს. მხარისა და ადგილობრივი ხელისუფლების ხელმძღვანელებმა ასევე იმერეთის სატყეო სააგენტოსაგან ხეები ის განაშენიანების შესახებ მოისმინეს ინფორმაცია. სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის მოადგილემ იოსებ ხახალეიშვილმა კი ბრიუსელში საქმიანი ვიზიტის დროს გაწეული სამუშაოს ანგარიში წარადგინა. გიორგი თვალიშვილმა იმერეთის ტურისტული ქსამკვლევის პროექტის პრეზენტაცია გამართა და გამგებელთან ერთად რეგიონის ტურისტულ პოტენციალზე იმსჯელა. შეხვედრის ბოლოს ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტმა იმერეთის მხარის მუნიციპალიტეტების გამგეობებთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. დღევანდელი შეხვედრა იყო ძალზე დატვირთული. თითქმის ყველა მიმართულებით ვიმუშავეთ. ეს შეეხებოდა, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურული პროექტის პირველ რიგში, ტურისტულ მიმდინარეობას. ძალიან საინტერესო იყო მოსაზრება, მემორანდუმი, რომელიც უნდა გააფორმოთ ქუთაის სახელმწიფო უნივერსიტეტს და ყველა მუნიციპალიტეტს შორის, რომ სტუდენტები საიდანაც არიან წარმოშობით, წარმომავლობით, იქ იმუშაონ და პრაქტიკა გაეარონ მის სპეციალობით, სადაც ისინი სწავლობენ. ჰქონდა შეხვედრა ასევე სატყეო დეპარტამენტის იმერეთის რეგიონის თავმჯდომარე უფროსთან. ძალიან ბევრი თემებია, მოგესალმებით, ახალი სატყეო კოდექსი გამოდის ახლა და ძალიან ბევრი პრობლემებია დაგროვებული ამ მიმართულებით. საკმაოდ სერიოზული და ნაყოფიერი შეხვედრა იყო დღევანდელი. საკითხები განვიხილეთ, ძირითადად ბოლოდან შეიძლება ვიწყებ, მაგრამ მაინც ინფრასტრუქტურული პროექტები ძირითადად სოფელში გასახორციელებელი პროექტები, სოფლის სხვადასხვაგვარი პროექტები გათვალისწინებული თანხების ათვისების შესახებ. მოგახსენებთ, რომ საგრძნობელ სტომაზე გასულ კვირაში განხილული იქნა ეს და განაწილებული იქნა სოფლის თანხები. სოფლების მიხედვით ჩადარდება სოფლებში კრებები და ამის მიხედვით შეირჩევა ის პროექტები, რომლებიც უნდა განხორციელდეს სოფლად. ზოგი პირველ რიგში ჩვენ უნდა თქვათ ის, რომ ამ პროექტის განხორციელების დროს, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროექტი იყო, სრული მხარდაჭერა ვიგზელი ჩვენ ყველა მუნიციპალიტეტიდან, სამხარო ადმინისტრაციიდან. ეს იყო პირველი შემთხვევა, მე დაახლოებით 20 წელია რეგიონში მუშაობ, დისერტაციის დაწყებიდან აი ბოლო დრომდე. ესეთი მხარდაჭერა წინა პერიოდში არ იყო, ჩვენ აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტში გამგეობიდან დაწყებული მოვლენების ჩათვლით ყველაფერს ხარდაჭერას ხედავდით და ძალიან ვრცელი მასალა დაგვიგროვდა მუნიციპალიტეტის შესახებ და ფიქრობთ, რომ ის მოპოვებული მასალები, რაც ჩვენ დღეს პრეზენტაციის დროს წარმოადგენთ, გამოყენებული იქნება რეგიონის მდგრადი განვითარებისთვის.